სამხრეთ კაროლინაში ბრიფინგზე ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ჰქონდა საუბარი ნატოს წევრ ერთ-ერთ ქვეყნის ლიდერთან იმის თაობაზე, რომ თუ ისინი არ გადაიხდიდნენ, არ შეასრულებდნენ ფინანსურ ვალდებულებას ნატოს წინაშე, ის წაახალისებდა რუსეთს, რომ თავს დასხმოდა ნატოს წევრ ქვეყანას. ასეთი განცხადება გააკეთა დონალდ ტრამპმა ბრიფინგის დროს. მან არ დაასახელა ქვეყნის ლიდერი, რომელთანაც მისი თქმით ჰქონდა ასეთი საუბარი. ამასთან დაკავშირებით უკვე არაერთი გამოხმაურება გამოქვეყნდა სოციალურ ქსელებში. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ დონალდ ტრამპის ეს კომენტარი. Ask me that question. One of the presidents of a big country. ერთხელ დამისვას შეკითხვა ერთ-ერთი დიდი ქვეყნის პრეზიდენტმა. ადგადა მკითხა: ბატონო, რომ არ გადავიხადოთ და თავს რუსეთი დაგვესხას, დაგვიცავთ? მე ვუთხარი: არ გადაგიხდიათ, ვალდებულებას არ ასრულებთ? მან მიპასუხა: დიახ. წარმოვიდგინეთ, რომ ეს მოხდეს. არა, არ დაგიცავთ. უფრო მეტიც, წაახალისებ, რომ რა ჯანდაბაც უნდათ ის გააკეთონ. უნდა გადაიხადოთ გადასახადი და შემდეგ წამოვიდა ფული. And the money came flowing in. თეთრ სახლში აცხადებენ, რომ ეს განცხადება არის აბსოლუტური სიგიჟე და თავზარდამცემი კომენტარი დონალდ ტრამპის მხრიდან, რადგან ასეთი კომენტარებით დონალდ ტრამპი საფრთხეს უქმნის ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ უსაფრთხოებას და ასევე გლობალურ უსაფრთხოებას. ასევე ნატოს გენერალურმა მდივანმა იენ სტოლტენბერგმაც უკვე გააკეთა კომენტარი. როგორც სტოლტენბერგი აღნიშნავს, ასეთი განცხადებების შემდგომ საფრთხე ექმნებათ ამერიკელ და ევროპელ სამხედროებს, რომლებიც სხვადასხვა მისიას ასრულებენ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში. ამჟამად ასევე ევროპელი ლიდერებიც გამოეხმაუნენ ტრამპის ამ კომენტარს, მათ შორის არის პოლონეთის პრეზიდენტი ანჯეი დუდა. მისი თქმით, პოლონეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ალიანსი არის და იქნება ძლიერი, მიუხედავად იმისა, თუ ვინ არის ამერიკის შეერთებულ შტატების ხელისუფლებაში. ასევე ანჯეი დუდა დასძენს, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში მთლიანი შიდა პროდუქტის 4% დახარჯა პოლონეთმა თავდაცვაზე. რაც შეეხება ფინანსებს, ნატოს წესდების მიხედვით ნატოს წევრი ქვეყანა ვალდებულებას იღებს, რომ დახარჯოს მთლიანი შიდა პროდუქტის 2% თავდაცვაზე. ბოლო მონაცემით, რომელიც ასევე ოფიციალურად აქვეყნებს ნატო, ჩრდილოატლანტიკური ალიანსი 2023 წლის, ეს არის ბოლო დანახარჯები, რომელიც გამოქვეყნდა, 30 წევრი ქვეყნიდან 19 ქვეყანა იხდის 2%-ზე ნაკლებს. მათ შორის არის აღსანიშნავი, რომ არის გერმანია, საფრანგეთი და ნორვეგია, და 2%-ს და 2%-ზე მეც და თავდაცვაზე ხარჯავენ ძირითადად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები.